საზაფხულო სკოლა საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკა ამ სახელწოდების პროექტის პრეზენტაცია დღეს ეროვნულ არქივში გაიმართა. შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის მხარდაჭერით საქართველოს ეროვნული არქივი 17-დან 23 ივლისის ჩათვლით ქართველოლოგიის საზაფხულო სკოლას ხსნის. პროექტის მიზანია უცხოელი და ქართველი მონაწილეებისათვის საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის პოლიტიკური, ეკონომიკური და კულტურული ყოფის გაცნობა. საზაფხულო სკოლაში მონაწილეობის მიღება 10 უცხოელ და 5 ქართველ მკვლევარს შეეძლება. საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ისტორიის კვლევა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს იყო ერთ-ერთი პირველი ფუნქციელი ქართული დემოკრატიის განვითარებაში, რომელიც გასული საუკუნის დროს დაიწყო. ეს ღონისძიება აძლევს შესაძლებლობას ძალიან ბევრ მკვლევარს მიიღოს ინფორმაცია არა მხოლოდ საქართველოს, არამედ ზოგადად რეგიონის შესახებ, იმიტომ რომ მასალები, რომლებიც არის დაცული, არის სრულიად უნიკალური. 17 ივლისს იწყება საზაფხულო სკოლა, რომელში მონაწილეობა შეუძლია როგორც ქართველ, ასევე უცხოელ მეცნიერებსა და ახალგაზრდა მკვლევარებს. ამისათვის მათ უნდა მომართონ ეროვნულ არქივს, ან მისი საიტის საშუალებით შეასრულოს სპეციალური აპლიკაცია. იქვე გახლავთ ატვირთული ძალიან საინტერესო პროგრამა, რომელიც სამეცნიერო ლექციების, პრაქტიკული მეცნიერებების გარდა მოიცავს ექსკურსიებს ისეთ ისტორიულ ადგილებში, როგორც გახლავთ ტაბახმელა, კოჯორი.